ერთიანი ეროვნული გამოცდების ფარგლებში პირველი სესიით დასრულდა ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა აბიტურიენტებისთვის მეორე სესიიდან საგამოცდო პროცესში სტუდენტთა საგრანტო კონკურსის მონაწილეები და უფროსი სპეციალური მასწავლებლის გამოცდაზე რეგისტრირებული გამოსაცდელები ჩაერთვებიან სტუდენტთა საგრანტო კონკურსზე რეგისტრირებულია 3000-ზე მეტი სტუდენტი უფროსი სპეციალური მასწავლებლის გამოცდაზე კი სულ რეგისტრირებულია 2500-ზე მეტი აპლიკანტი საგამოცდო ცენტრები გახსნილია თბილისში ბათუმში ზუგდიდში ქუთაისში ფოთში ახალციხეში გორში ოზურგეთში რუსთავში თელავში ხულოსა და ამბროლაურში ცენტრების მიმდებარე ტერიტორიაზე მობილიზებულია სასწრაფო დახმარების მანქანები სამაშველო სამსახური და საპატრულო პოლიცია. პირველი სესიით დასრულდა ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა აბიტურიენტებისთვის, მეორე სესიით დაიწყო სტუდენტთა საგრანტო კონკურსი, სადაც რეგისტრირებულია 3000-ზე მეტი სტუდენტი. და ასევე დღეს დაიწყო უფროსი სპეციალური მასწავლებლისთვის გამოცდა, სადაც რეგისტრირებულია 2500-ზე მეტი გამოსაცდელი. მინდა აღვნიშნო, რომ დასრება საკმაოდ კარგი იყო. გვაქვს მხოლოდ სამი შემთხვევა სამი დღის განმავლობაში დაგვიანების და ამავდროულად ერთი აბიტურიენტი მოიხსნა გამოცდიდან დამხმარე მასალის გამოყენების მცდელობის გამო. მეორე სესიიდან საგამოცდო პროცესში ჩაერთდნენ მასწავლებლები და ასევე ის სტუდენტები, რომლებსაც სურთ გრანტის გაუმჯობესება.